ამისთვის ანასაუბრობდა როგორ უნდა მომხდარ იყო იმში რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში თქვათ თუ უდანაშაულო ადამიანს დააბრალებდნენ დანაშაულს რა იქნებოდა ბუნებრივი რეაქცია თქვენს კითხავთ სამართლებრივ სახელმწიფოში დეპოლიტიზებულ საგამოძიებო ორგანოებს უკვე რა ნაბიჯები უნდა გქონდეთ გადადგმული ამ საქმესთან დაკავშირებით მიუხედავად დასვენების დღისა თუნდაც მოგესალმებით ქალბატონო თამარ მივესალმები მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის არავითარი დასვენების დღე არ იქნებოდა არანაირი საფუძველი საგამოძიებო მოქმედებების დაუყოვნებლივი დაწყებისა ესეთ მნიშვნელოვან და ესეთ ყველასთვის გამაოგნებელ თემაზე. ნებისმიერ ცივილიზებულ, ნორმალურ, დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც პატივს სცემენ ინსტიტუტებს, სადაც პატივს სცემენ საზოგადოებას და პატივს სცემენ ელემენტარულ, ფუნდამენტურ უფლებებს, ადამიანის უფლებების, გამოძიება დაწყებული იქნებოდა, საგამოძიებო მოქმედება პირველად ჩატარებული იქნებოდა და პირველ რიგში უკვე დაკითხვაზე იქნებოდნენ მიწვეულნი და დაბარებულნი ამ ჩანაწერის უშუალო მონაწილეები. მონაწილენიც ავტორების და ყველაფისაც კი შეხება ქონდა ამ მართლაც გამაოგნებელ ჩანაწერთან. მე ვერ მალავ ჩემს ემოციებს და გულის ტკივილს, გულწრფელად გეტყვით, რომ არ შეიძლება ვიღაცას ნიშნის მოგებით პოზიცია უჭირავს, ამ ვიღაცას შეიძლება ახარებს, არ ვიცი, მაგრამ მე მაქვს ისეთი გულის ტკივილი, აი რაღაცა ჩემ თვალწინ იმსხრევა და ინგრევა მთლიანად ის იდეა, ის რაღაცა ფუნდამენტი თუ საყრდენი, რომელიც ერთ დროს რაღაცაერთ გვაერთიანებდა იმ ადამიანებს, ვინც ვიყავით 2012 წლის სადავეფთან. ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო, იმიტომ რომ მე ამ კუთხით დანახული არ მყავდა არც ერთი ეს ადამიანი, ვისაც უსმენდა. უბრალოდ მართლა და ძალიან ტრაგიკულია, თუ ეს ყველაფერი არის ნამდვილი და რა თქმა უნდა ამ დაშვებას ყველა ვაკეთებთ. ეს ელემენტარული ეთიკური სტანდარტია, რომ არ ვილაპარაკოთ საბოლოოდ კიცებით ფორმაში, მაგრამ აი ის რომ ეს ეჭვები გაქარწყლდეს, ეს ვარაუდები თუ ეს განცდა რაც აქვს ახლა ყველას, რომ გამოირიცხოს, ხო აქამდე პრემიერ უნდა გამოსულიყო, განმარტება გაეკეთებინა, მედიკა მეტად ღიად ესაუბრა ხალხთან. აი ეს მის თქმა, რომ ეს 2010 და 2011 წელი, ახლა არ ვიდან დეტალებში ჩასვლა, მაგრამ 2010 ნამდვილად არ მახსოვს. 2010-ში არისო დაწყებული პოლიტიკური პროცესი ქართული ცნების იდეის ირგვლივ, ხო 11-ში დაიწყო ოქტომბრის შემდეგ და მე არ მახსოვს ესეთი რაღაცა, ესეთი განცდით და ესეთი განწყობით მოლაპარაკე ადამიანები. ამიტომ არ ვიცი ეს გამოძიებამ დააკინოს ქალბატონ თამარ, როდის არის ეს ყველაფერი, მაგრამ მე როგორც იურისტ კიდევ ერთხელ სვამ კითხვას და მიუმართავ სახელმწიფო ინსპექტორს, რომელიც პარლამენტმა აირჩია, აირჩია ძალიან მაღალი დამოუკიდებლობის ლეგიტიმაციით. სად არის სახელმწიფო ინსპექტორი, რომელიც იმიტომ ჩაუდგა ამ ახალ დამოუკიდებელ საგამოძიებო სამსახურს სათავეში, რომ როდესაც უნდობლობა არსებობს საგამოძიებო ორგანოების მიმართ და არსებობს სამწუხაროდ. ბატონო, ჩვენ ჩამოვთვალეთ, რომელი უწყებები გამოირჩევიან დღეს დუმილით, ვისგან ველოდით განცხადებებს, თქვენ დაამატეთ კიდევ ერთი თემაც მინდა კითხოთ, განიხილავთ თუ არა ამ ჩანაწერს ერთგვარად ოცნების შიდა სივრცე. ზე ტელევიზიაზე საით მიდის ხოლმე ისრები და რამდენიმე ვერსია იყო აქ გამოკვეთილი. ერთი ჯგუფი თქვა თითქოს გიორგი გახარიასკენ იშვებდა ხელს, სხვა ჯგუფი გოგაშვილისკენ, ასე შემდეგ. ანუ შიდა სივრციდან გამოსულ ჩანაწერად შეიძლება თუ არა განიხილებოდეს ეს ჩანაწერი, თქვენ იცნობთ მაინც ამ პარტიის სტრუქტურა, საინტერესოა თქვენი პოზიცია. თან პარალელურად ხედავთ საჯარო განცხადებებში ოპოზიციას უკავშირებენ, მაგრამ აი ესეთი გზავნილებიც არის. ქალბატონ თამარ, მე მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მიზეზი მაქვს ძალიან ცუდი რამ ვიფიქრო იმ პარტიაზე, რომელიც დავტოვე და თუნდაც ჩემი პერსონალური მაგალითი მაქვს, რომლითაც რა ვიცი რა, ყველა სიმდაბლე და ყველა ზღვარი მოიშალა, ხო, ეს ისეთი რამ მოხდა მაშინ, როდესაც ესეთი პერსონალური შეტევა მოიტანეს, ამიტომ ფორმალურად არის გამოძიებული. არაფრის, არც არაფერი არ არის გამოძიებული, პირველ წყარო დადგენილი არ არის და არც არასდროს არ დაადგენენ, ვიდრე ხელისუფლება არ შეიცვლება. მაგრამ მაშინაც კი, როდესაც ეს პერსონალურად მეხებოდა,
თავი შევიკავე და ბოლომდე მტკიცებით ფორმაში არაზროს არ ვითქვამს, რომ ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების გაკეთებული. უბრალოდ ახლა ამდენი ხნის გადასახედიდან ეს განცდა უფრო მიძლიერდება და მიმყარდება. მაგრამ ძალიან ფრთხილი ვარ მტკიცებით ფორმაში შეფასებებზე, განსაკუთრებით არ მიყვარს დაბრალება, რა იმის თუ ხალ მტკიცებულება არ ამბობს. ამას იმიტომ გეუბნებით, რომ მიჭირს რქვა ვისგან შეიძლება ეს მოდიოდეს, მაგრამ შემიძლია პირდაპირ გითხრათ, გამოვრიცხავ თუ არა, რომ ეს შეიძლება შიგნიდან ხდებოდეს, ზუსტად იმიტომ, რომ პიროვნულად გავიარე ეს გზა და ჯერ კიდევ უმრავლესობის გუნდში ვიყავი, როდესაც ასეთი პერსონალური შეტევა ჩემზე მოიტანეს შიგნიდან, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავ. ეხლა განსაკუთრებით არ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ იქ ვინც დარჩა უკვე, იმ ადამიანებს აღარ აქვთ ის საყრდენი, რაღაცა მორალური ადამიანური საყრდენი, რომელიც აჩერებდა რაღაცებს და როგორ გამოვრიცხვა? აი ასეთი ჩანაწერების არსებობა სახელმწიფოს მართლობის სტილზე ზოგადად რას ამბობს? როცა ვაჯამებთ აი 8 წელს ქართული ოცნების, ის რომ ასეთი ჩანაწერები დღემდე არსებობს ზოგადად სახელმწიფოზე რას ამბობს და მისი მართვის სტილზე? ორი რამის თქმა მინდა ქაბოტონ თამარ. პირველი, გიპასუხებთ პირდაპირ. ყველაზე ტრაგიკული ჩემთვის და ადამიანურად მძიმე არის ის, რომ ის სისტემა, რომელსაც ჩვენ ვებრძოდით, წინა ხელისუფლების დროს ადამიანის მკვლელი სისტემა, ეს სისტემა დარჩა. და თურმე ვერაფერი ვერ შემცვალეთ. თურმე აი ამდენი წლის წვალების შემდეგ ის სისტემა და ის ჭაობი ისევ ისე დარჩა და ის ადამიანები გადმოიბარეს და კარგად ჩააყენეს თავიანთ სამსახურში. ეს ერთი რაც მინდა გითხრათ და რაც პირველი უნდა გავაკეთოთ ყველამ, აი არაფერი სხვა მე პირადად ეკაბესელეს არ მაინტერესებს იმის გარდა, რომ ეს სისტემა ერთხელ და სამუდამოდ შევცვალოთ და ამ ქვეყანაში გავაჩინოთ დამოუკიდებელი ინსტიტუტები და პირველ რიგში სასამართლო, რომელსაც უნდა გააჩეროს ასეთი სიგიჟე. სხვათაჩორის სიუჟეტის გაჩერებას ითხოვდნენ სასამართლოთის ოზარ სუბარის განცხადება იყო ანონსის გასვლის დროს. სოზარ სუბარმა სულ დაკარგა თავის სახე სამწუხაროდ, მე არ ვიცი ეს ადამიანი ჩემთვის არის გამაოგნებელი, აი ეს არის ორმაგი სტანდარტი, ის რაც არ მოგწონდა გულში, როგორ უნდა მოგწონდეს დღეს, იმიტომ რომ შენ მან ხარ და კომფორტულად ძიხარ. და მეორე, რაც მინდოდა მეთქვა, აი ეს დღეები რამდენიმე ადამიანს ვესაუბრებოდი, ვინც აი იმ პერიოდიდან მოყვება ქართული ოცნების სადავებთან, ვინც იდგა. გულწრფელად გეუბნებით, აი როგორც ახლა გიყურებთ, აი ესე ღიად გეუბნებით, არასოდეს 7 წლის განმავლობაში არასოდეს არ მინახავს და აი ჩემ თვალწინ, აი თითქოს ყველანაირად მარიდებდნენ ესეც სურათს, მსგავსი კი არ, აი მიახლოებული რაღაცა ისეთი უწესო, უკანონო, აი რაღაცა არაადამიანური რა ეპიზოდის შემსწრე არაზუს არ ყოფილა. იმიტომ მიკვირს, აი თითქოს როგორ ხდებოდა, იცი, აი რაღაც ადამიანთა ჯგუფი ვიყავით, ვისთანაც აი მორალისტის პოზიციიდან მესმოდა სულ აპარაკი, მათ შორის ივანიშვილი, რომელსაც სულ ეგეთ პოზიცია ეჭირა ჩემთან, რომ აი ეს როგორ შეიძლება, ის როგორ შეიძლება, ის ხებს კიცხავდა ხოლმე, აი სულ რაღაცა აი მორალზე ხაზგას და არასდროს ის არ შემიმჩნევი, აი ესეთი რამ და როგორ გამოგვეპარა თქო, აი სულ ფიქრობ, რომ როგორ ხდებოდა ესეთი რამ, რომ ჩვენი ყურადღების მიღმა იყო, უბრალოდ მე რის გამოც აი კონფლიქტში როცა შევედი და დავინახე, რაც მათ ჩაიდინეს მარცხაჯულების თემაზე, ეს იყო ჩემი პირველი შეჯახება, სადაც დავინახე მორალური კომპრომისი. უბრალოდ მე ესეთი რა, უბრალოდ ვერ წარმომედგინა. კარგი, ქავატანაკა, ძალიან ძალიან მოკლედ ბოლო კითხვა, თუ შეიძლება, სხვათაჭორის მედიაზე რადგან კითხეთ, 2018 წელს თქვენ ხარს უჭერდით ინიციატივას, სადაც საუბარი იყო მედიაში ფარული ჩანაწერების გაშვების აკრძალვაზე. იყო ასეთი ინიციატივა, არსებობდა, მაშინ ამბობდით, რომ გადაბიჯება უნდა დასრულდეს კანონის, რომელიც გულისხმობს ასეთი ჩანაწერების გაშვების აკრძალვას, თუ კანონიერად არ არის ეს ჩანაწერი მოპოვებული. აი დღეს საინტერესო არის თქვენი პოზიცია, ფიქრობთ თუ არა ასეთი ჩანაწერი შეიძლება ხელისუფლებამ მედიის თავისუფლების გამოხატვის შეზღუდვისთვის გამოიყენოს? ნებისმიერმა ხელისუფლებამ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ, ქაბოტონ თამარ. ეხლაც იმაზრზე ვარ, რომ თუ ჩანაწერი არ შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ეს არ არის დანაშაულებრივი ფაქტის ამსახველი, სხვა შემთხვევაში პირადი ურთიერთობის, პირადი კომუნიკაციის, პირადი ცხოვრების ამსახველი ჩანაწერი, როდესაც ის არის უკანონოდ მოპოვებული, მისი გავრცელება არ შეიძლება. ამ შემთხვევაში ტევე პირველმა გააცელა ის ნაწილი, რომელიც დანაშაულებრივ ფაქტს ეხებოდა. ეს არ არის პრივატული სივრცე.
გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. პოზიციონირება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ეკაბესელეს. ის კანონი, რომელიც გამკაცრდა პირადი კომუნიკაციის წესის დარღვევა, სასჯელი გამკაცეთ, მე ვიყავი ინიციატორი, როდესაც ეს გამკაცრეთ, თუმცა ვერ უშველა ამან, ხედავთ რომ ვერ უშველა. დიდი მადლობა ეკაბესელიას უსმენდით პირდაპირ ეთერში.